შეწყალების აქტი რაც გამოუშვა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა და ვის შეიწყალება, ვინაც შეიწყალა და იქ ბევრი ისეთი პიროვნება, რომელიც არ უნდა შეეწყალებოდა, ერთ-ერთზე საუბარი იყო მაიზერლი პარტელიანზე. უშინ გამოვიდა მაიზერლი პარტელიანის, მე მგონი თქვენც იქნებოდით აქ ტელევიზიები, ხო? გამოვიდა გიორგი ონიანი, მისი ადვოკატი და თქვა ესეთი რამ, რომ სხვათაშორის ეს ინგა გრიგოლიას გადაცემაში რო ვიყავი, მაია ორჯონიკიძემაც თქვა მაშინ ის, რომ აი გავარდნაზე საუბრობენ ბუტასთან დაკავშირებით. ნუ ეხლა რა თქმა უნდა, არც მაია ორჯონიკიძე ამ საქმეში შეხედული და არც გიორგი ონიანი და საერთოდ ის მე რო ადვოკატს არ ვიცნობ, ვინ არის, რა ადვოკატი უნდა იყოს, ეთქობა ყველი და პური მოიპარა ვიღაცამ და იმის ადვოკატი იყო. მაგრამ ჩანს იმ ლიპარტელიანის სვანია ისიც და ნათესავია რა. და ეხმარება. თქვა ესეთი რამე, რომ ოჯახმაო იცისო და რობაქიძემ იცის ისო, რომ ბუტასთან დაკავშირებით, რომ ამას არ უარყოფს ოჯახიო, რომ გაუვარდა იარაღიო მკვლელს ბაშალეიშვილს. ესეთი რამ თქვა, ეს ჩააყენა საზოგადოებას უთხრა არასწორი რაღაც, რომ ვითომ გაუვარდა, არაფერი არ მომხდარა, ნუ მერე გაუვარდათ, ეთქობა 7 ბავშვის და 6 ბავშვის და 5 ბავშვის დაპატიმრება, მერე გაუვარდათ იარაღების ჩადება. რა ვიცი, მერე გაუვარდათ ის, რომ სპეცოპერაცია დაარქვეს ამას და ეხლა გაჩვენებთ მე მოვიტანდი დოკუმენტი თვითონ ბაშალეიშვილის კოლელის მიერ ვიცემული ჩვენება. ეხლა ამას თქვენ ყველას მე ვერ წაგიკითხავთ, უკაცრავთ ეს ჩემი სათვალე დამჩამა. ნუ აქ იმდენი რამ წერია, რომ და რომ გადმოსულა ბუტა და სროლა გამოხორციელებია და მერე ბაშალეიშვილის ჰაერში გამოხორციელებია სროლა, გაფრთხილება ხა 2 მეტრაში ტურმე ავტომატიანი კაცი ესვრის. და ის ასრებს 30 წლიანი მჭიდი აქვს. ორჯერ ესროლა, მერე ეს პოლიციელი ჰაერში ისვრის და მერე კლავს. აი პირდაპირ წერია, შეგიძლია ნახოთ, ეხლა მოგცემთ ამას თქვენ, რომ როდესაც გადმოვიდა ამირა რობაქიძეზეა ჩემშვილზე ლაპარაკი, გადმოვიდა, მან გაუკეთა ავტომატს მჭიდი და ორჯერ განახორციელა ჩემსურმე გასროლა. ამის გამო მე გავისროლე გამოფრთხილებელი დამიზნებით ვესროლე და მოვკალე. აი პირდაპირ ბაშალეიშვილს უწერია, ეს არის ბაშალეიშვილის ჩვენება, აგერ უქმი, აგერ აჩვენეთ ყველას, რომ არანაირ გავარდნაზე ლაპარაკი არ არის, კაცი წერს რომ დაუმიზნდა ვესროლე და მოვკალე, ოღონ აქ სიყალიბე ის არის, რომ ავტომატი ბუტას არ ჭერია ხელში და ის კადრები ვინც ნახა, რაც ფირცხალავამ გამოიტანა და ნახეთ თქვენის კასეტა იარაღებზე რაზეც იყო საუბარი, კარგად ნახეთ, რომ ბაშალეიშვილი არის ძალიან სუსტი ადამიანი ფიზიკურად, სიმაღლეში არის ალბათ 1.65 m, ძირს რომელიც აზარიაშვილი ეგდო ბიჭი, რომელიც არის სპორტსმენი და ძალიან ძლიერია ფიზიკურად, თანაც იყო ნასვამ მდგომარეობაში, იმას ვერ მოერია, ხმა იქ არ არის გასროლის გარდა, ამასობაში ერთსაც აგინებდა მეორესაც და ბუტა ამ პერიოდში წამოიწია მაგისკენ, რომ ვერ მოერია, მას შეეშინდა, ამიტომ ერთი მოიცილა ბუტას სახით ესროლა, მოკლა, იმიტომ რომ ბუტას თუ გავარდნა იყო იქ, როცა იძახია რომ დაარტყა იარაღი, მაშინ უნდა მოხვედროდა სარკაც მენჩთან ტყვია. მაგრამ ბუტა ბევრად მაღალი იყო იმაზე, ხო? მეტრანახევარზე რო ხელს აწევ, ეს უკვე გავარდნა არ არის, ეს არის დამიზნებით და ეს არის მოკლული. ასე რომ აი გუში რას თქვა, აგერ არის ბაშალეიშვილი, მერე დაუძახეს ბაშალეიშვილს და უთხრეს 9 თვის განმავლობაში. მაიზერ ლიპარტელიანი, ყველა ის პატრულები, ვინც იყვნენ 1-30-40 კაცი, ყველა აძლევდა ამას, აი ამ რაც ამოგვში წერია ჩვენებას, რომ რობაქიძეს ჰქონდა იარაღი და 9 თვის განმავლობაში აი ეს დამიზნებით ვესროლე და მოვკალე. შემდეგ, როდესაც ვიხვდნენ, რომ არც ისე იყო საქმე და ეს ბავშვი არც ისე უპატრონო გამოდგა და ექსპერტები ჩამოვიდნენ საზღვარგარეთიდანაც, აქედანაც, საქართველოსდან და ჩვენ ჩამოვიყვანეთ ეს ხალხი და ნახეს და ტრაექტორიულ და ყველაფერი აშინჯეს, როგორც იყო და იმათ ვეღარ უბძანეს უკვე სააკაშვილმა და იმათ ესე დაუძახეს და უთხრეს. იცი რა, შენ ეხლა მთელი ცხოვრება 20 წელი, 25 წელი მაინც მედიხარ ციხეში. ეხლა თქვი რომ გაგვივარდა, ამ საქმეს გავყოფთ ორად, ბავშვებისაც სალკე და ბაშალეიშვილსაც სალკე. ამით უთხრეს რომ კაცო შენც დაგიჟით ცოტა ხანი და ის რობაქიძეების გაჩერდებიან, თანაც ვიტყვით რომ მიშვილს იარაღი არ ქონდა და ამით ცოტა ხასიათზე მოვლენ და სინამდვილეში 9 თვის განმავლობაში ბანდიტი იყო და რა ხასიათზე უნდა მოსულიყავი, როდესაც მოკლული იყო და ჩაუწყეს ყველა იარაღი და 9 თვე ბუტასაც ედო იარაღი ავტომატი და
მე გამიკვირდა გუშინ გიორგი ონიანი, ოღონ მეორე გიორგი ორიანი, ახალაიას ადვოკატი რა გამოდის და იძახის, რომ აი სპეცნაზელებიო 7 თვე ციხეში იჯდნენ და როგორ უნდა ჩახედონ მშობლებს თვალებშიო, ჯერი სპეცნაზელებს ძალიან ბევრი ეყოლებათ ნაცემი, მაგრამ მასკებით იქნან ეგენ. მაგრამ მე მაინტერესებს ერთია გიორგი ონიანის, რომ აი როგორ უნდა ჩახედოს იმ ხუთ ბავშვს თვალებში 7-6 თვე ციხეში რო იჯდნენ, ავტომატები რო ჩახეს და მაგრად რო ცემეს. ერთი პირდაპირ ღვინიაშვილის კაბინეტში ღვინიაშვილის დასწრებით და ეს ბავშვი ამას იტყვის, როცა ღვინიაშვილის დრო მოვა, რომ პასუხი უნდა აგოს იმან. ღვინიაშვილი ესწრებოდა იმ დაკითხვას, სადაც ცემეს. და გამოდის და იმ ხალხს როგორ ხედავს ვირგულიანების ხუთი ოჯახი როა მიწაში და ბავშვები იმას როგორ უყურებს თვალებში. ეს გარეწარი კაცია. ეს გიორგი ონიანიც ახლა შეიძლება ესეთი განცხადება გაეკეთებია კაცო. ვერ გავიგე თუ არ იცი თუ არ იცნობ საქმეს, რო იძახი რომ აი რობაქიძის ოჯახიო, ისიც არ უარყოფსო რომ გავარდა იყო. ესეც სისულელი არ უნდა თქვა, ხო? უშინ დაუკავშირდი და აიღო ყურბილი და რო უკითხე პასუხი ვერ მესა და ეხლა ეს რო სამუშაო საათები დავამთავრე ხვალ ხა იმას მაგას ეგონე ხა ისე ჭკვიანი ადვოკატია რომ ადვოკატად მენდოდა ამეყვანა რა. და უნები რომ აგერ არის ეს პატონო გიორგი. და თუ არ იცი ადვოკატობა დაანებე თავი და წადი მესტიაში და რაღაცა გააკეთე იხეთქე ზაბარები რა იმუშავე იმაზე რა გინდა აქ რო ჩამომდიხარ რა გინდა მაინც ვერ გასალაშინდები შენ ესეთი კაცი ხოდა აი ეს განცხადება მიდოდა გამეკეთებია და თქვენ თუ რამე გინდათ კითხოთ შემეკითხეთ ხო რა შეეხება ხა მაიზერლი პარტელიანზე მე არ მithქვავს მაიზერლი პარტელიანზე რომ მაიზერლი პარტელიანო მოკლა ბუტა მაიზერლი პარტელიანმა იცის ყველაფერი საიდან მოვიდა იარაღი. ეს ყველაფერი გაკეთდა. აქ იყო 3 კაცი, დონაძე, მიქაძე და მაიზელი პარტელიანი. მაიზელი პარტელიანის 20-ეული იყო და ყველი მაიზელი პარტელიანმა კარგად იცოდა ვის როგორ უნდა ვისთან უნდა დაედო ის იარაღები. ვისთან უნდა დაედო. ამიტომ მაიზელი პარტელიანმა იცის კარგად. ამიტომ რო გააკეთე ეს ყველაფერი, მაიზელი პარტელიანი ბუტას გარდაცვალების შემდეგ გადაიყვანეს სამეგრელო ზემო სვანეთის პატრულის უფროსად. დააწინაურეს ამის გამო რომ კარგად შეასრულა ყველაფერი. მე ეს პრეტენზია მაქვს, რომ ორჯერ მიცა სწორი ჩვენება მაიზერლი პარტელიანმა, რომ არ იყო იარაღიო და მესამედ ფირცხალავას კასეტა რო გამოჩნდა, მაშინ მიცა ჩვენება, რომ თურმე იარაღი იყო. ნუ ამათმა უთხრესო ჩვენ შეგვიწყალებენ მაინც და მოდი რა ერთი კამანდა ვარ ჩვენ მხარეს. ჯერ დონაძის და ფირცხალავას ვერდით. სულ რომ მართალი იყვნენ, ეგენი და კაცი დადგება, ის კაცი არ არის რა. ჩემ თვალში ის არ არის კაცი. ფირცხალავას და დონაძის გვერდით რო ადამიანი დადგება. ვინა? გიორგი ღვინიაშვილი რო ქალაქის პროკურორი, მერე კახეთში დეპუტატი და ეხლა არის ისევ დეპუტატი ნაციონალური. მე ზუსტად დიახ ერთ-ერთი ეხლა მე გეტყვით რა. ეს საქმე არის ორად გაყოფილი. ერთი პოლიცია და მეორე ჩინოვნიკები, რომელსაც პროკურატურა შედის. როცა დამთავრდება დონაძის მიქაძის ფირცხალავას საქმე, ერთ თვეში იწყება მერე ზუსტად ამ ხალხის ამავე ვერაფერს ვერ გეტყვი, მაგრამ დანამდვილებით ვიცი რომ ვიღაცებს სადეპუტატო იმუნიტეტი მოეხსნებათ ძალიან მალე. ძალიან ბევრი მე ალაპარაკებ, ეხლა მე ერთ რამეს ვამბობ. აი ხო დამტკიცდა რომ სასამართლო არის, აი სულ რომ პროკურატურა მე ჩემი შვილის საქმეების გამოძიებას მე თვითონ ყოველდღე ვაქცევ ყურადღებას და ვიცი რაც არის და იქ პროკურატურის პრობლემა პრაქტიკულად არ არის. გეუბნებით რომ სასამართლოშია, რომ ესენი ჩასაფრებულები იყვნენ. მე იმიტომ ვამბობდი რომ 27 ნოემბრამდე, ოქტომბრამდე არც ერთ საქმე არ მივიდეს ბოლომდე. აი რამ ვისიც არ უნდა მისულიყო, ყველა გარეთ იყო დღეს. აი ახალაიასაც ნახავთ ეხა იმ 3 წელი და 9 თვეს თუ არ შეგაუნახევრებენ ან ის თუ ესენი ეს ამას ყველაფერს აკეთება კუბლაშვილი და სააგაშო. მე კიდე მიკვირს რა ეს კუბლაშვილი მართლა რომ გაუправეს ეს თავის სასამართლო. კუბლაშვილმა თავის განაჩენების გამო 200 პოლიტპატიმარი თუ იყო საქართველოში და 25000 პატიმარი და აქედან 80% ტყუილა იჯდა. ეს ხო მოსამართლეების გადაწყვეტილებაა, ხო? კუბლაშვილმა ამაზე პასუხისმგებლობა არ უნდა იყოს 200 პოლიტპატიმარი რომ დაიჭირა და არასწორი განაჩენი გამოიტანა და ერთი გასაჩივრებიდან პასუხი რო არა უზენაისთან სწორი წამოსული არ უნდა აგოს პასუხი? მე ვერ გავიგე რას უჩლიფავენ ამენას რა, ჩემამდე არ დადის რა. ამ კუბლაშვილს და თუ ასე გაგრძელდება, მე კიდე ვიძახი რომ თუ ასე გაგრძელდება, ვიც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა იყოს, ვიც არ უნდა თავრობაში მოვიდეს, როგორც თუ სამართლობა თუ მიხეილ სააკაშვილი, რომელმაც გენოციდი მოუწყო ქართულ ხალხს და პასუხს არ აგებინებენ, ამათ არ უშველეს. ერთად რა იყო აბრამოვიჩის ფულის, იმის ფულის, ერთად რო შეერთვეს, ხული ასე დროს არაფერს არ წყვიტავს რა.
და უნდა იყოს სამართლიანი ქვეყანა ის კი არ არის რომ იცი რა მოდი ეხლა ის უკან აღარ გავიხედოთ და უკან რო გაგვიხედა მიშა აღარ გვეყოლ არ იქნებოდა 10 წელი აქ თავის დროზე რა სამართლიანობის აღდგენა იმ ხალხმა რომელმაც ათასობით ადამიანი გაანადგურა 3 წელი როგორ უნდა იჯდეს ციხეში როგორ უნდა იჯდეს ციხეში 3 წელი რა აი ნებისმიერ თქვენთაგანი მშობელი ხართ ხო ზოგი დედა ხართ მამა ხართ თუმცა 10 წელი იბრძვიდა ვერაფერს ვერ მიაღწევი მე რა მოგივა აზრად ეხლა ამაში აღარ ვიძახი და რას გააკეთებ თუ თავმოყვარი ადამიანი ხარ მომართავს მაბობ არა და მეორე ბოროტებას ქმნიან ხელოვნურად ესენი რა თუ ბოლომდე ამ სამართლიანობის აღდგენაზე არ იფიქრებენ და ეს კუბლაშვილი არის ბევრი რო ყვირის ეხლა ბევრის მადლობელი ვარ ახსენებს ამურა თქვენ ხელშია პარლამენტის ხელში ეს კუბლაშვილი იქნება თუ არა რა მოუწყვეთ ეს იმპიჩმენტი და გაუშვეს ხანეს რამე შეკითხვა ხო არა ამდენჯერ სადაც ეხლა მე არც მინდოდა ამ გაცხადების გაკეთება მაგრამ